მოგესალმებით, ძვირფასო მაყურებლებო. ფაქტორი ლაივი კვლავ პირდაპირ ეთერშია. ეზოთერიას შევეხებით დღეს ტრადიციულად და საინტერესო თემებზე ვისაუბრებთ, იმიტომ რომ სტუმარიც ალბათ გამორჩეული ყავს, ქალბატონინა გეგეჩკორი, რომელიც არის ეზოთერული სახელოსნოს დამფუძნებელი. და შევეცდებით მაქსიმალურად, რომ დღეს გავშალოთ და განვარცოთ თქვენთვის ესოდენ მნიშვნელოვანი საკითხები. შევეხებით ადამიანის ბუნებას, ფსიქოლოგიას, ჩვენს გარემო ფაქტორებს, ასევე ალბათ ზოგად საკაცობრიო თემებს და ცოტა გლობალური მასშტაბით ეზოთერული კუთხითაც მიმოვიხილავთ ერთ-ორ სიტყვაში შეგეწევით და დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ თქვენი კითხვებითაც გაგვანებივრებთ, იმიტომ რომ დაინტერესებულები თუ იქნებით და მით უმეტეს ისპირები, რომლებიც ამ სივრცეში ჩაფლულები ხართ, დარწმუნებული ვარ, რომ აი ესე უკვალოდ არ ჩაევლის ჩვენი დღევანდელი ეთერი. მოგესალმები ნინა, მადლობა იმისთვის, რომ გვეწვიე სტუდიაში და მოდი აი პირველი კითხვით გადმოვალ შენთან, ხო? რამდენად დიდ როლს თამაშობს თუნდაც შენ ცხოვრებაში ან ადამიანის ცხოვრებაში ფსიქოლოგია? მაგრამ ჯერ შორდანაც შეგვიძლია დავიწყოთ, იმიტომ რომ საერთოდ როდის დაინტერესდი სიტყვაზე შენ ამ სფეროთი, ან რა გავლენა მოახდინა ამ ხრის მანძილზე ამ უკანასკნელმა შენზე? გამარჯობა გიორგი. მოგესალმებით. მოგესალმებით მაყურებელს, მადლობა. მოკლედ, ფსიქოლოგია ზოგადად დაინტერესება ალბათ იქამდე, სანამ ეზოტერიკა, იმიტომ რომ რაღაც საფუძველივით, სარჩულივით მოყვება ამას, ამ ჩემ ინტერესებს და საბოლოო ჯამში მაინც მივდივართ იქამდე, რომ ეს ყველაფერი უნდა დასინთეზდეს და ერთად მუშაობს ძალიან კარგად და ძალიან კაი შედეგს დებს. შესაბამისად, ძალიან ბევრი კვეთა შენს გაქვს ახლა გამოცდილება თუნდაც ფსიქოლოგიაში, თუნდაც ასტროლოგიაში და იდეაში როცა ვხედავ, რომ რაღაცები სწორად იკვეთება, თუნდაც ის ასაკობრივი კრიზისები, თუნდაც პლანეტარული ციკლები, ხო, უკვე მუშაობს, ანუ თემა, რომელიც რამოდენიმე სისტემაში ერთნაირად მუშაობს, სწორია და ამათი დასინთეზება კიდევ უფრო კარგ შედეგს და კიდევ უფრო ესე ხანმოკლევადაში გვაძლევს ხოლმე მუშაობის შედეგს. კონკრეტულ პეიზაჟს და სულას ალბათ, ხო? კი, და ახსნას კითხვებზე პასუხს, რაც მთავარია. ხო, აი ეს კითხვებზე პასუხი ახსენე, შენ ძალიან საინტერესოდ და აი თუნდაც ადრეც და ნუ იმ პერიოდიდან მოყოლები, როდესაც შემოხვედი ამ სივრცეში, დღემდე მოგეხმარა ეს ფერო რეალური კითხვების გაცემაში და ხომ არ გაიხსენებდი რაიმე ისეთ სერიოზულს, რაც ესოდენ მნიშვნელოვანია შენთვის? იდეაში ამას როცა მეკითხები, ან ხოლმე სულ პასუხობ, რომ პირველი, ანუ ამ პერიოდის განმავლობაში, რაც ამ თემებში ვარ, ძალიან იშვიათად ბრაზდები ადამიანს. აი ძალიან იშვიათად ბრაზდები. ან ეს იმას არ ნიშნავს, რომ რაღაც ის შეგრძნება მაქვს, ან მე ვარ დამნაჩავი ან ის, უბრალოდ მიღებლობა გაიზარდა, მოკლედ რა, ძალიან მოკლედ რო გითხრა და ძალიან კომფორტია ეს რაღაც თვალსაზრისი, თუ მუშაობ საკუთარ თავზე. მე შეიძლება ვიყო რაღაცაზე უკმაყოფილო, რაღაცაზე გაბრაზებული, მაგრამ იდეაში პასუხი როცა გაქვს, რომ ესე არსებობს ეს მოტივაცია, ესე გულში აღარ ბრაზდები. ძალიან კარგი, ანუ მე თვითონაც ხა ერთ აზრამდე და ეს ერთ აზრამდე დავედით ჩვენ, იმიტომ რომ აი საერთოდ ამ სფეროში ვინც არიან ალბათ ადამიანები, როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ ხა ეზოთერული ცოდნით თუ ოკულტური მეცადინეობით თუ ბინას ფსიქოლოგიური კუთხით, ხო, ეს ფსიქოლოგია რა არის? მე მაგალითად შემთხვევა ფსიქოლოგია, ეს არის ეგრეთ წოდებული ჭადრაკის დაფა, როდესაც ადამიანი რეალურ სულებს აკეთებს და უნდა შთავაგონოთ კიდეც, ხო, რომ მიმღებლობა ვისწავლოთ ერთმანეთის მოსმენა, პატივისცემა და პირველ რიგში ალბათ ეს მოეთხოვება ადამიანს და არა რაღაც იერიში და უაზრო სრული ყმა და გინება, ხო, ცოტა ხისტად რო ვთქვათ. ხო, მაგრამ ეხლა დღეს მაინც ხვდებით ალბათ მიმდინარე მატერიალურ სამყაროში, აი სოციალურ გარემოში, რომ ადამიანები უჩივიან წარუმატებლობას, ავადმყოფობას მათ შორის და აი საიდან არის ეს გამოწვეული, რომ გავშალოთ ეს თემა? მოკლედ, იდეაში ეს ყველაფერი გვაქვს იქიდან გამომდინარე, რომ არსებობს სტრესი, მაგრამ ნუ ეს სტრესი ძალიან ისეთი მოდაშია, ეხლა ესე ვთქვა, ძალიან ბევრი სფერო ლაპარაკობს სტრესზე. მაგრამ მოდი ჩვენ განვიხილოთ ისევე, რადგან ეზოთერიკა არის და რადგან ფსიქოლოგია ყველაზე ესეთი დღევანდელი თემა ჩვენი, ამ კუთხით განვიხილოთ, ხო? სტრესი ეს ცალსახად ცუდი არ არის, სტრესი ზოგადად არის, ხო? რაღაცა გარემოში ცვლილებაზე რეაგირება მაქვს მე, როგორც პიროვნებას რეაგირება გაქვს შენ. და რაღაცა ამ წუთას რო იცვლება, შენ სხვა რეაგირება გაქვს, მე სხვა. და ესა ჩვენი ეს ფსიქიკური განსხვავება ზუსტად. ანუ ეს სტრესი ცალსახად ცუდი არაა, სტრესი შეიძლება დაგეხმაროს და იყოს მოტივატორი და სტრესმა უბრალოდ შეიძლება
შეიძლება დაგტკნოს. ნავით, უფრო გასაგებია იყოს თუ გინდა ველაპარაკოთ სამი ფაზაა, ხო, იდეაში რაღაცა მოხდა, ტრიგერი, ხო, გარემოში და პირველი არის, ანუ ვიღებ ამ მოცემულობას და შეფოთვითი ფაზა, ქართულად ესე იქნება, მე მგონი სწორად. ხო, და ანუ უკვე უნდა მივიღო გადაწყვეტილება, რას ვაკეთებ? ვდგები საბრძოლო მდგომარეობაში то გავმივარ ესე ვთქვათ რა. ჩემი საყვარელი ის არის ხა, ინციანდებები აჟღერე შენ და ამაზე ვიფიქრე. ხო, ძალიან კლასიკური кейსია, რომ მაყურებლისთვის უფრო გასაგები იყოს, იმიტომ რომ ყოველას გვაქვს გამოცდილება და აი ესე ცალსახად სტრესი ცუდი და კარგი, მოდი დავყოთ ცუდზე და ცუდად და კარგად, იმიტომ რომ მიხვდნენ, რომ ეს სტრესი მარტო ის არ არის, რომ რაღაცა მასშტაბურად და რაღაცა ესე გაუთვალისწინებლობადი იცლება ცხოვრებაში, ჩვენ გვიწევს ამაზე რეაგირება, ჩვენ გვეწება შიშები გაურკვევლობის მიმართ და ზუსტად აი გაურკვევლობა ამის მიმართ ისი არის ყველაზე ისეთი ფაქტორი სტრესის, რომელსაც ნაკლებ ეფექტურად ვებრძვით. მე შენ ზოგადად ყველა. აი სხვათაშორის ხა შე როგორი რაღაც ჩამოვაყალიბე იცი? აი თუნდაც პარალელი შეგვიძლია გავავლოთ პირდაპირ ასტროლოგიასთან, იმიტომ რომ შე როცა ხედავთ ხლა ადამიანის რუკაში პირდაპირ ტრიგონები როგორ სულ და რეალურად იქ არ არის რაღაც აი ხელშემწყობის საშუალება კვადრატური სახით, ან რაიმე პატარა ოპოზიციის სახით, ანუ ჩვენ ცოტა ზარმაცდებით ამ შემთხვევაში, ხო? და ეს ზარმაცე და დომა ერთ ადგილას შეიძლება საერთოდ სხვა ახალი სტრესის გამომწვევი იყოს, ხო, საერთოდ და როცა ჩვენ უკვე ქმედებაში ვერთვებით, უკვე ახალი თავგადასავალიც მე მგონი არ დააყენებს და გარკვეული წარმატებაც, ხო, შემდგომ უკვე ეს დაძაბულობა აუცილებელია. ხო, დაძაბულობა აუცილებელია ზრდისთვის, ასტროლოგიაში წვითით ეს და ნუ ფსიქოლოგიაში წესია ვერ გადავლახავთ თუ არა გვაქვს თუ არა ვართ ოდნავ დაჭიმულები, ესე ვთქვათ. მაგრამ აი დღეს ცოტა სხვა სიტუაცია გვაქვს, მოდი დღევანდელ რაღაცებს ცვლილაპარაკოთ, მე მგონი, ხო? იმიტომ რომ აი სტრესი ესე კლასიკურად, ნუ თუ გადავალთ ეპოქებში, ძირითადად იყო ის, რომ თავი დავიცვა. გადარჩენის ინსტინქტი ჩვეულებრივი, ხო? გამოჩნდა რაღაც ძალიან კლასიკური მაგალითია ფსიქოლოგიაში, გამოჩნდა ომი და ნუ შევხედე, მოვერიე, თორემ გავიქეცი, ხო? აი, ანუ ესა სტრესის ფაქტორი და დღეს, ნუ ინფორმაციული ამ პროგრესულ ეპოქაში ზუსტად ის მე ვთვლი, რომ ზუსტად იგივენაირად გვწამლავს ეს ამდენი ინფორმაცია, რომელსაც ვერვერებით და ამდენი დაძაბულობა ხელოვნურად შექმნილი, რა თქმა უნდა, როგორც აი გამონაბოლქვი და დაბინძურებული ხაერი. ზუსტად იგივეა და ეს უფრო აი რადგან მატერიალური ფაქტორები არა და ვებრძვით აი ამ ძალიან აჩქარებულ ცვლილებებს და მოთხოვნილება გვაქვს, ყოველას მოთხოვნილება გვაქვს, დავეციოთ დროს, დავეციოთ გამოწვევებს, ხო? აი ამ ფონზე ვარ სულ დაჭიმულები, დაჭიმულები და რაღაც მომენტში ესე იმდენად ვიჭიმებით, რომ ყველაზე სუსტი ადგილები, რაც გვაქვს, ეს მინდა თქვა, რომ მე ძალიან გამოგვადგება ფსიქოსომატიკაზე და ბიოენერგეტიკაზე. აი ყველაზე სუსტი ადგილები თუნდაც ფსიქიკაში, თუნდაც ორგანიზმში წყდება. და ეს ზუსტად ასევლინდება ეზოთერული კუთხით, ეს სტრესი. და ფსიქოლოგიის და თერაპიის მხრივ ეს უკვე ასევლინდება. აი, სხვათაშორის ხა მე თვითონაც ჩვენი ხა ეთერს გარდაც გვისაუბრია და იცი კიდეც რომ პირველ პროფესიით ფსიქოლოგი ვარ და ამ კუთხით მეც შეგეწევი ერთ სიტყვაში რომ აი ხო რეალურად ჩვენ აი სტრესის გამომწვევი ერთ-ერთი მიზეზები კიდე გვაქვს როცა ადამიანს არ აქვს თვითგამოხატვის კარგი უნარი ხო რადგანაც როდესაც ჩვენს გარემოში მოხდება ყოფითი მოვლენების სიტყვაზე გაუპროზდებით რაღაცაზე მაინც და მაინც არ შეგვიძლია ყოველთვის გამოხატვა ეს ჩვენს ორგანიზმში თითქოს ჩადის დაბლად ჩადის ხო გროვდება ვეღარ მოდის და შემდგომ უკვე ხედავთ რომ ჩვენი ერთხელ შეიძლება ცუდად გავხდეთ რაღაც სერიოზული მოგვივიდეს სიტუაცია რაც ჭირდებოდეს გამოკვლევა მკურნალობა შესაბამისი და ასე შემდგომ ხო ამიტომ ადამიანებს მეც მაქსიმალურად ურჩევ ხოლმე რომ უფრო თქვით თქვენი სიტუაცია უნდა გეთქმოდეთ რეალურად ადამიანებში თუ არა და ნუ ჩვენთვის ყოფნა და რაღაცის გატეხვაც მე მგონი კარგი იქნება როცა გაგეზიანებულები ვართ იმისთვის რომ ის გამოვიდეს ხო განიტვირთოს და საერთოდ განიმუხტოს ის უარყოფითი ნეგატიური რაც არის ჩვენს თავს ესე. აი შენ ახსენე სხვათაშორის ერთი საინტერესო წინადადება ბრძოლა ან გაქცევა. და მე გითხარი კიდეც სამ პროცესში რომ ეს მე ძალიან მომწონს ეს მაგალითი, იმიტომ რომ ადამიანი ამ შემთხვევაში ან იბრძვის ნამდვილ სასურველ მიზნამდე, ან არიდებს ამ ყველაფერს თავს და ფაქტობრივად ხდება ხოლმე ისე რომ არის ფაქტობრივად ესე იგი
იზოლირებული არსება ხდება, შეიძლება დეპრესიამაც მოიცვას, შეიძლება ა სუფთა ხო ფსიქოლოგიური ფაქტორები. სუბფსიქოლოგიური ფაქტორი, კი ბატონო. და რეალურად ხომ როდესაც ხა წარმოვიდგინოთ ჩვენ ასეთი სიტუაცია, ადამიანმა იცის თავისი განვითარების ზუსტი გზა და ამ თავისი განვითარების ზუსტ გზაზე, ხო, თუ გაუმართლა, კი ბატონო, მშვენიერია რა თქმა უნდა და აი ამ ზუსტ გზაზე რამდენად დიდი პოტენციალი გააჩნია იმისთვის, რომ მიაღწიოს წარმატებას, მაგრამ ჩდება ხოლმე ერთი კითხვა, იცის, სხვათა შორის, რომ აი ბევრი ადამიანი სტრესს აბრალებს და ამბობს ხოლმე ასეთ რაღაცას, რომ აი გონია, რომ სამყარო მას იმაზე მეტ ტვირთს ადებს ან თხოვს, ვიდრე მას შეუძლია ხშირად გავიგია ხოლმე სხვათა შორის კონსულტაციის დროს ასეთი წინადადებები და ამ დროს ხდება ხოლმე, ესე იგი, უკვე ადამიანის დარწმუნება, რომ თუნდაც დაყოს საკითხები, ნელ-ნელა შეასრულოს, მიყვეს თავის გრაფიკს, აი კოუჩინგის თემების თუნდაც, ხო, ეს არის რაღაც სტრუქტურირებული, ასე რომ ვთქვა. ხო, საკუთარი რესურსის მაქსიმალურად გამოყენება და რაც ყველაზე მთავარია, ეს გამოყენება უნდა იყოს თუ ერთიანად ვერ ხერხებს ადამიანი, ნაწილ-ნაწილ, ხო, აი ცალ-ცალკე მაინც მივიდეთ იმ დასკვნამდე. ჩვენ შეგვიძლია კი ბატონო, აი ენერგეტიკული კუთხითაც გავამახვილოთ სუფთა. აი, რაც ეღან თქვი ხო, ამ რესურსზე თუნდაც, ნუ ასტროლოგიაში ვიცით ხო, როგორ მუშაობს, რაღაც მოცემულობა გვაქვს და ძალიან კაია ის ადგილი დაუტვირთოთ ენერგეტიკულად ის სეგმენტი, ხო? ზუსტად ესე, ანუ ეს მე ზოგადად ეხა რაც მინახე, მეც მქონია ანუ ცხოვრებაში რაღაც პერიოდები, როცა ფიქრობდი, რომ აი ვერა და რატო ითხოვს სამყარო ამდენს ჩემსგან თუ რაღაც ძალიან ეს ტერიტორიკული ისინი და მე აცნობიერებ რაღაც მომენტში რომ ზუსტად თუნდაც იმ ასტროლოგიას თუ დაუდებთ საპირწონედ მე შეიძლება ეხა მინდოდეს გამოვიდე კოსმონავტი ხო? კი ბატონო. აი ხო ამ საქში ამ მონა ფიზიკური მონაცემებით განა არ გამომივა. მე რა რო იქ მონაცემები არ მაქვს, თქვათ რუკაში არ მაქვს მონაცემები. მე თუ მთელი ჩემი რესურსი ავდექით ამაში ჩავდე, რაღაც პერიოდის მერე გამომივა, მაგრამ აი ჩვენი ასტროლოგიური დარჩე 11 სივრცე თუ სახლი ველი, ხო, ესე იქნება სწორად, რჩება თავისუფალი, ან არ ვაქცევ ყურადღებას და იქ სადაც უფრო მეტი შანსი გვაქვს, იქ სადაც უფრო მისია უნდა შევასრულოთ, იქ სადაც უფრო მეტად მოგვცემს ესე ვთქვათ ცხოვრება შანსს და დაგვანახებს მატერიალურ ხელშესახებ, ხო, კი ბატონო, და ხელშესახებ შედეგს მივიღებ. იმას ის არ გვინდა, გვინდა კოსმონავტობა, აი მაგ დროს გვაქვს ეგ განცდა, რომ აი სამყარო მიშლის ხელს რომ გამოვიდე ის რაც მინდა. და ამ დროს მე მგონი ჩვენ უშლით სამყაროს ხელს პირიქით. კი, ნამდვილად, ხო, ანუ რაღაც მონაცემი. ჩვენ მოვდივართ დისონანსში სერიოზულად სამყაროსთან, რაც სამწუხაროა ძალიან. კი, ნუ ზოგადად ხო, მაგრამ რაღაც ამ ბოლო დროს ძალიან ბევრი ადამიანი მუშაობს საკუთარ თავზე, განვითარების მხრივ და ძალიან კარგია ეს ამბავი. მე ძალიან მომწონს, რომ ეძებენ. კი, იმიტომ რომ აი თვითონ იცი რა არის ხათ, ისეთი მე მგონი აი დროც დგება, ეპოქაც დგება უკვე, როდესაც ადამიანები მე მგონი უკვე გააცნობიერეს, ხო, ეხლა ყველამ თუ არა. ხო, ნუ ეს კედელთან რომ დაკეულება მაინც ხო, რომ აი რაღაც ხო, როდემდე უნდა ვიჭიდაოთ, პლუს მაგას მე მგონი არსებობს სამყაროში რაღაც, რაღაც ძალებიც მათ შორის, რაღაც კონკრეტული კანონზომიერებას, რომ კანონზომიერებასაც უნდა მოვერგოთ, ან უბრალოდ ხელი უნდა შეუწყოთ, ხომ, სამყაროსაც თუნდაც იმისთვის, რომ ხო, ჯერ ჩვენ გავიხსნათ და ის გაიხსნება, ეხლა ჩვენთვის ეგ მე მგონი მე პრობლემა აღარ იქნება. ცოტა ესეთ თემაა, სამყარო დახურულია ჩვენთვის. არა, მეც მქონია, ანუ განა ვიღაცას ვაქილიკებ, მეც მქონია, ანუ რაღაც პერიოდები ყოველს გვაქვს გავლენილი. უბრალოდ აი თავარე მივიდეთ იქამდე, რომ მივხვდეთ, რომ სამყარო ყოველთვის რაღაც ასპექტში ძალიან ისე ფართოდ არის გახსნილი ჩვენთვის. გამოვიყენოთ თუნდაც ეს რაღაც ეზოთერული ცოდნა, თუნდაც ეს ასტროლოგიური ბაზისი, რაც გვაქვს ხოლმე. კი ბატონო. უბრალოდ კიდე რაღაცა მინდა რომ ვთქვა, აი რადგან ეზოთერიკას შევეხეთ. სულ არის ხოლმე, ანუ სტრესზე როცა ველაპარაკეთ, იქ ყოველთვის მივდივარ საბოლოო ჯამში შიშამდე, ხო? გვეშინია იმის რაც არ ვიცით, ანუ ტრიგერი ყოველთვის არის, ანუ ღიზიანდებით იმაზე, რეაქცია გვაქვს იმაზე, რაც ჩვენთვის არის უცნობი, ხო? და ესეთი ის არის ძალიან გავრცელებული, რომ ყველაფერს ხარ პასუხისმგებელი შენ, კარგზეც, ცუდზეც, რაც ხდება შენს ცხოვრებაში. ამას ვეთანხმები, რა თქმა უნდა, მაგრამ ამას აქ ცოტა მე ვთვლი, აი თუნდაც რომ მოდელ საუბრების დროს არასწორი ფორმულირება რა გონია, თიცი რომ მე პასუხისმგებელი ვარ ის, რაც დამემართა ცუდი იმაზე, იმიტომ რომ ჩემი არჩევანი, მაგრამ აქ უკვე ბლოკავენ იმას, რომ შეუძლიათ იყვნენ გაბრაზებულები, შეუძლიათ მოითხოვონ სამყაროსგან სამართლიანობა ამ დროს და არ მიიღონ ის, რომ რაღაცა ბრალდებათ. ეს აი უბრალოდ ჩემი არჩევანი და რაღაცა არასწორად თუ განვითარდა იქ, ის უკვე სხვისი პოზიცია და სხვისი პასუხისმგებლობა. აი ამის გამიჯნა ზუსტად იმიტომ მინდა ამას ველაპარაკო, რომ თერაპიაში ჩანს ძალიან კარგად. ავიღე პასუხისმგებლობა, ამას მექანიკურად ვაკეთებთ.
ხდები? კი, ცუდი მოხდა და მექანიკურად მე ჩემი არჩევანია და ეს ვერ ვაცნობიერებ, ისე ვიღებ ამაზე პასუხისმგებლობას, მაგრამ მე მგონია რომ ყველაფერი მე უნდა დამბრალდეს. ხო, იცი რა, ეს სხვათა შორის უფთა ენერგეტიკული კუთხით ხა შე როგორ რაღაცა შეეხე, იცი? აი, სხვათა შორის ენერგეტიკოსები და განსაკუთრებით ცოტა შორის სასული ენერგეტიკოსებიც მინდა ვთქვა. აი ესეთ რაიმე საინტერესო რაღაც ამობენ, როდესაც აი მოხდება ცოტა ფატალური შემთხვევა, თუნდაც ერთი ადამიანის გამო, ან იმ კონკრეტულ ადამიანს რაღაც არ გამოუვა, ხო? ურჩევენ ხოლმე ასეთ რაღაც ადამიანს, რომ თქვან ასეთი სიტყვები და შეასრულონ კიდე ცხმედებაში უკვე, რომ მე ვიღებ ჩემ წილ პასუხისმგებლობას. ანუ ჩვენ თუ ბოლომდე სხვისასაც შევეხებით, სხვას გადავწყვეტთ, ხო? უკვე ხო, იმიტომ რომ სხვისასაც ჩვენ ვიღებთ და ამიტომაც ისეთ მე მგონი ეგრეგორულ სისტემაში შევდივართ, რაც შეიძლება დაგვაზიანებს და ხო, მე მართლა შეიძლება დაიქოლოს ეს სამყარო ჩვენთვის და მე ვიფიქროთ იმაზე, რომ არ იხსნება. ზუსტად ამ სტრესის თემაზე და ამ кейსებზე რაც არის, ზუსტად ეგ მომენტებია ძალიან ხშირი ამ ყოველ დროს, რომ აი მე ავიღე პასუხისმგებლობა, რაღაცა მოხდა, ვიღაცამ, რა ვიცი, რაღაც გამიფუჭა სამსახურში თქვა და მე მივეცი ამ ეს უფლებამ. და ანუ მთლიანად ადამიანს გონია, რომ ეს შეგრძნება და ეს უნდა გაითავისო, ან ამას აკეთებენ რა თქმა უნდა მექანიკურად. არ არის, როცა არ ახარ დამნაშავე, ძალიან რთული არის ეს გააცნობი რომ დამნაშავე ხარ, რამე შეობა აქ. ხო, და ანუ რაღაცა ყოველთვის მეგობრებო, როცა იღებთ პასუხისმგებლობას კარგზეც და ცუდზეც, იქვე დაუშვით რომ ყველაფერი თქვენი ბრალი არ არის, არ არსებობს ერთ სიტუაციაში ერთი ადამიანი, არც კარგი არც ცუდი. მართალია. მოდი ახლა აქ ერთი კითხვა არის, ხალოტონი მზიაკ წერს, გამარჯობა, ეზოთერული კუთხით როგორ დავაღწიო თავი წლების წინ გატატანილ სტრესს, რა უნდა გავაკეთო დღევანდელ ნეგატივებით ემატება და მონაცემები აქვს აქ დაწერილი. Ну, მოდი მე ერთ გავცემ და მე შეიძლება რაც გინდა ის თქვი, რომ ანუ ჩემი რეალურად აი ფაქტორის მაყურებლებს მინდა მიმართო, რომ ჩემი გადაცემები ძირითადად ფაქტორზე ხო არ ეთმობა უშუალოდ ხოლმე ხოლმე ასტროლოგიო მხარეს, ეთმობა მთლიანად ეზოთერულ მხარეს. შესაბამისად მე აქ ნამდვილად არ მოვდივარ უშუალოდ პროგრამით, რომელ პროგრამასაც იყენებენ ასტროლოგები, იქნება ეს ზეთის პროგრამა თუ სხვა რომელიმე სახის ვებგვერდის მთლიანი სისტემა. თუ კი გაქვთ რა თქმა უნდა თქვენი რუკის აი ეს მონაცემები, ან სიტყვაზე რაიმე სახის კონკრეტული ელემენტები, რომელზეც შემეძლება მე პასუხისგაცემა დიდი სიამოვნებით დანარჩეს, აი კონკრეტულად თქვენ რასაც წერთ აქ მონაცემების კუთხით, თქვენი დაბადების მონაცემების კუთხით, ხომ ამას აკეთებს სამშაბათობით ქალბატონი ლია. თუ შაბათობით აღარ მახსოვს უბრალოდ, რასაც უყურებს ხოლმე ქალბატონ ლია ბარათაშვილთან ერთად, დანარჩენი უკვე სუფთა ეზოთერული კუთხით თუ რაიმე კითხვები გექნებათ, რაც გაქვთ თავს გადატანილი, რა მნიშვნელოვანი კონკრეტულ სფეროსაც ვეხებით, კითხვებიც გაგიჩნდებათ, შეგიძლიათ დაგვისვათ და სტუმართან ერთად რა თქმა უნდა შევეცდებით, რომ გაგცეთ თქვენს დასმულ კითხვებზე ადეკვატური პასუხი. შენ გინოდა ხა რაღაც ის თქმა თუ არ ცდები? არა, კითხვა წაიკითხე და რაღაც. ხო, ანუ კი ბატონო, ამიტომ ეზოთერული კუთხით როგორ დავაღწიო თავი წლების წინ გადატანილ სტრესს, რა უნდა გავაკეთო დღევანდელი ნეგატივებით ემატებაო? ნუ ხა მეც გავცემ ფსიქოლოგიური კუთხით პასუხს, ხო, ჯერ შენ. კი, შეუბთხარი მე მეც ვეთქვი. ანუ რეალურად ამ შემთხვევაში, როდესაც სტრესთან გვაქვს საქმე, თუ დაკონკრეტებით ალბათ უკეთესი იქნება, რა სახის სტრესი არის ეს ზოგადად და რას ეხება ეს ყველაფერი. მაგრამ აი თქვენ რა მონაცემებით დაგვიწერეთ აქ, ხო? ანუ ხა პირადი რუკიდან გამომდინარე, თუ იმსჯელებთ ჩვენ ამ ყველაფერს და ნახავთ რეალურად სად გავთ მართლა სტრესული გარემო და როგორ შეიძლება იქიდან თავის დაღწევა, მე მგონი კიდევ უფრო უკეთესი იქნება, ვიდრე ძალიან შორიდან დრო წავიდეთ, ხო? და ისე მე მგონი რა რჩევა დარიგებებს ჩვენ გავეცით, რომ უფრო მეტად გამოხატ, თვით გამოხატვის უფრო მეტი უნარი გქონდეს, საკ დიდი პასუხისმგებლობა არ ამ შემთხვევაში თავის თავზე და ყველაფერი სამყაროს არ დავაბრუნოთ, მე მგონი ვერავთ უფრო უკეთესი იქნება და მოერგოთ სიტუაციასაც, ხო? ხაი საერთაშორისო ურთიერთობები დიპლომატიას კი დაგვეხმარება მაკუთხით, მე მგონი რომ ხო, ანუ კიდე დამატებით რაღაც მარტივი ხელსაწყოები შეიძლება ურჩიოთ. კი ბატონო. ხო, კარგი იქნება და რაღაც კონკრეტულად რა დანაკარგი, ანუ სტრესი. ხო, მეც მაგას ვფრო რა დანაკარგი იყო. ყოველთვის დანაკარგი. ანუ სხვა ვარიანტი არ არსებობს. სტრესი დგება მაშინ, როცა ჩვეული გარემოდან გამოვდივარ და თუნდაც ემოციურ დანაკარგზე უნდა იყოს ლაპარაკი თუ არა რაღაც მატერიალური. ამ დანაკარგ ყოველ ადამიანის რეაქცია სტრესზე არის ზუსტად ისეთი, რომ რა შეიძლება ნაკლები არაპოზიტიური შედეგი დადგეს, ნაკლები დაუკარგო ამ ცვლილებების ფონზე. და ეს იმდენად შინაგანად გვაქვს ყოველს გამჭდარი, რომ ესე ვთქვათ, იმდენს ფართხალებთ, რომ ეს გადადის უკვე ქცევის მოდელში. კი. არ
არ ვუშვებთ იმ ვარიანტს, რომ შეგვიძლია გავანთავისუფლოთ, ესე ვთქვათ, ადგილი ჩვენს ემოციებში, იმისთვის, რომ შემოვიდეს ახალი ემოცია. ენერგეტიკული ჯაჭვობაზე გვაქვს აი ხა ზუსტად ლაპარაკი. კი ბატონო. ნებისმიერი დანაკარგი არ აქვს მნიშვნელობა, ჭიქა იქნება, ადამიანი იქნება, სამსახური იქნება, შეგრძნებები იქნება, რომ თავ შეურაცხყოფლად გრძნობთ, თავს დამცირებულად გრძნობთ. არ აქვს მნიშვნელობა, სანამ არ გაუშვებთ ამას, სანამ არ მიიღებთ ესეთი ფაქტი არსებობდა. მანამდე ვერ შემოვა უბრალოდ პოზიტიური ენერგია, ვერ შემოვა პოზიტიური განწყობა და ამისთვის არსებობს ძალიან პატარა ისეთი არ თერაპია ვურჩიო. კი ბატონო. ყველაზე მარტივი თუ არაფერი არ გვეხერხება, უბრალოდ წეროთ ამაზე, რაც შეიძლება ხშირად და მე გადავაგდოთ ფურცლები. თუ ვერავისთან ვერ ვაზიარებთ ამ ემოციას, ვერავისთან. ხო, მე გამიგია სხვა შეის მაგაზე კიდე ზოგი წავს ხოლმე, ზოგი წავს გაატანს ხოლმე. კი ბატონო, როგორც უფრო ჩვენთვის კომფორტული იქნება, როგორც უფრო გჯერა, რომ უფრო მალე წავა ჩვენსგან. ხატვა ხატვა მართლა ძალიან მაგარი არ თერაპიული ამშვიდებს სერიოზულად. ჩაფერადება, ესე გაფერადება ჩაულებრივად, ან უბრალოდ ხატვა, არა აქვს მნიშვნელობა, ხაზები გაუსვით. როცა გეწყებათ ეს, ესე ვთქვა, ჩემოტევა, შეიძლება რაღაც თუ ძალიან დიდი პერიოდია გასული რამოდენიმე წელი, საერთოდ არ კონდეს ამას შეტევის ხასიათი, მაგრამ შინაგან განწყობაზე როგორც კი აისახება, შეგიძლია უბრალოდ ხატოთ. აი მეტი არაფერი. აი სხვა შორის შენ ძალიან საინტერესო თეზის ამდე ჩახვედი და მეც დაგეთანხმები ბევრ ამაში, რომ აი წარმოვიდგინოთ ხოლმე ესეთ სიტუაცია, როდესაც ფაქტობრივად აი წლების მანძილზე ადამიანს აქვს ხოლმე რაღაც ესეთი სერიოზული პრობლემები, ხო, რომლებიც არის დაგროვილი და აი მოდი ესეთი აი მაგალითი ვთქვათ. აი ჩვენ როცა რაღაც არ გამოგვივა, ამ სიტუაციაზე როდესაც რაღაც წარუმატებლობა იქნება, ფატალური შედეგები იქნება, ხო, ჩვენ ვისით ხოლმე ფიქრი, ფიქს სამხელოძალ აქვს, წარმოვიდგინოთ, ხომ? აი, ერთსა და იმავეზე ფიქრობთ მაქსიმალურად. ხო, ერთსა და იმავეზე ფიქრობთ, ვერ გამოდივართ ამ ფიქრებიდან, აი, მიბღაუჭებულები ვართ თითქოს, აი, ცოტა ხისტად გამომდის, ეხლა ნაპატეთ ამისთვის, მაგრამ ასია, ხო, რეალურად, იმიტომ რომ აი, დილიდან საღამომდე ერთი და იგივე, ერთი და იგივე, ერთი და იგივე და ჩვენს გვინდა თუ არა, აი, ამ წრეზე ტრიალებთ, რომ იტყვიან, ხომ? შესაბამისად, აი, ეს გინდა არ თერაპიები იქნება, გინდა სხვა რაიმე გამ, ხო, გამოსული ამბავია, ხო, მართლა მუშაობს. ზარა ძალიან იმუშავებს, იმიტომ რომ რაცამს კი ჩვენ ამ აზრობრიობას, აი აზროვნებას ამ კუთხით, ამ თემაზე, რასაც თქვენი კონკრეტული ტვინი ეხება ამ შემთხვევაში, ხო, რაციონალური აზროვნება ეხება, ხო, დავანებებთ თავს რეალურად, მერე უკვე ის, აი ცოტა ტაროსენაზე რო თქვა, აი არკანებიც, ახალი არკანებიც გაიხსნება და გზაც რეალურად აი საიტკენ შეიძლება რომ გადავიციოთ და რა კონკრეტული პეიზაჟი შეიძლება რომ შემდგომ უკვე გაიხატოს. აი თუნდაც აი ხა რადგან ფსიქოლოგია გვაქვს და ეს იუნგიც ყველაზე ყველაზე ეგ მართლა მაგარი მასშტაბიანი ინსტრუმენტი ქონდა არტ თერაპია, ნუ მაშინ არ ერქვა არტ თერაპია, მაგრამ ქონდა ეს ზუსტად ხატვა და გამოხატვა ამ ყველაფრის, რასაც გრძნობთ. აქ ქალბატონი ხათუნა გვეკითხება, ძალიან მაინტერესებს ადამიანის კონსტიტუცია, რომელიც განისაზღვრება 4 ნიშნით: ჰაერი, მიწა, წყალი და ცეცხლი. თუ კი ადამიანს ცეცხლი აქვს დაბალი, როგორ შეიძლება მისი გააქტიურება? თუ ეს კონსტიტუცია დაბადების თარიღის მიხედვით დგინდება? გთხოვთ მიპასუხოთ. ანუ კონსტიტუციაში ხარ, რას გულისხმობ? ანუ მინეროლოგია მე ასეც ისე ვიცი, ნასწავლე მაგ და კონსტიტუცია ესეთ ტერმინი, ანუ სტიქიები რადგან ახსენა მიუხედავად. ხო, ალბათ ამას ეხება ეს, იმიტომ რომ კონსტიტუციის ეს ტერმინი მეც არ გამიგია მართალი რო გითხრათ. ერთადერთი საერთოდ არ ეხება ამ თემას დღევანდელს, მაგრამ გავაკეთოთ, ხო? კი, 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 შეგვიძლია ვთქვათ. ანუ ეს სტიქიების ბალანსი თუნდაც ასტროლოგიურად რუკა არის დაბალანსებული, როცა 4-ვე სტიქია მეტნაკლებად თანაბრად არის გამოხატული. როცა რომელიღაც დეფიციტი ან საერთოდ არ არის, იშვიათად არის ეგეთ შემთხვევები, რომ საერთოდ არ არის რაღაცა სტიქია და რაღაც ძალიან ბევრია რომელიღაცა, მაშინ ხდება დისბალანსი და ზუსტად ეს ჩვენი გარეგანი გამოვლინება, პირადი პლანეტებით შინაგანი გამოვლინება მოდის დისბალანსში. ამ შემთხვევაში არსებობს ძალიან, ახლა მე უცებ მინეროლოგიას ვიყენებ და იმიტომ წავედი, ანუ ხო, კი, არა, შეგვიძლია ვთქვა, მეტი ვერ აღარ პირველი რაც გამოვიდა, ხო, იდეაში, ხო, მინერალური ქვები, არომატი თერაპია, ანუ არსებობს ამ თერაპია მართლა ძალიან მაგარია. ყველაფერი მუშაობს იდეაში, ფერები მუშაობს, თუნდაც იმ ხატვის დროს არ აქვს მნიშვნელობა. ანუ ამ ყველაფრის დაბალანსება შეიძლება, უბრალოდ უნდა გქონდეთ რა თქმა უნდა სწორი ინსტრუქცია და თუ ეხა მინერალებზე ვლაპარაკობთ და ცეცხლის სტიქი არ ამაქვს, ხო? ცეცხლის გააქტიურება როგორ შეიძლება? ანუ ნიშნავს, რომ თქვა ცეცხლის სტიქი არის ნაკლებ გამოხატული, ანუ არ ვლაპარაკობთ რაღაც რო არ არის, ან არის რაღაც არის, ან მეტად ან ნაკლებად. ხო, აი თუნდაც იმის კუთხით ხა შეიძლება სასამბობ, მინერალოგიის კუთხით, აი რო
როდესაც ცეცხლი არ არის პირად როქაში, აი მინერალებიდან, მე როგორც ვიცი, ქარვა თუ არ ვწდები. კი ბატონო, მზის ქვები მაგარი, ხო, მაგრამ უყურე, იქ კიდე უფრო უნდა ჩავყვეთ მაშინ. ხო, კი, არა, ეს ბუნებრივია. მართველები, ანუ მე პლანეტები, რომელი მარსი დაზიანებულია. მაგიტო, ანუ ასტროლოგიური რუქის დადებაა უკვე საჭირო. ანუ უბრალოდ ესე ავიღო და მე ცეცხლი არ მაქვს და გავეკეთო ვებქვისთვის. შეიძლება დაგვეზიანოს ამან, კი. ხო, ესე არ მუშაობს, ხვდები. იქ უნდა ვნახოთ ცეცხლი არ მაქვს, კარგი, მაგრამ ამ ცეცხლის მართველების ად არიან, ანუ მზე დაზიანებულია, მარსი დაზიანებულია და ესე შემდეგ და ვეძებ უკვე იმ პლანეტის ქვას. ანუ ესე მარტივად არ მუშაობს. კი, რა თქმა უნდა, ბუნებრივია. ამიტომაც ვამბობ, რეალურად არის ყოველთვის მნიშვნელოვანი. აი რეალურად აი ცოტა იმასაც თუ დაგვიდებთ ხოლმე, ხო, თქვენ სურათს რაიმეს, უფრო უკეთესად შეიძლება ხოლმე ამ ყველაფრის განსაზღვრა. კომენტარებში ხო, როკი, როკა. მაგრამ აიცი და აიცი როგორი მომენტია საერთოდ, ხაი ცეცხლი როცა არ აქვს კიდე სტიქიურად ადამიანს, შეიძლება კიდე იმაზეც ვიმსჯელოთ, რომ ამ შემთხვევაში ანუ დატვირთული თუ გვექნება მაგალითად ჰაერი და წყალი, ხა შეიძლება კიდე ადამიანი საერთოდ ძალიან რამდენადაც კომუნიკაბელური იყოს, იმდენად შეიძლება არ კონდეს იზოლირებულიც იყოს რაღაც მომენტში, ეს ორივე ცხოვრებაც სჭირდებოდეს, თან მეგობრები და გარეთ გასვლა და თან სახლში ყოფნა, მაგრამ აი ეს ცოტა უთქმელობა და ეს მაგდრო სჭირდება სწორი მეგობარი არის, ვისაც ცეცხლი და ინიციატივა აქვს გამოხატული და ძალიან კაი ტანდემი გდება მაგდროს, თუ მინერალებს არ ვიყენებთ და არ თერაპიას. კიდევ ერთი კითხვა გვაქვს, მოდი ჩვენ კითხვებს წავიკითხოთ, ხო? გამარჯობათ, დიდი მადლობა. ყელში ბურთი მაქვს, გაჩხერილი, ისეთი შეგრძნება მაქვს, უსებ დამემართა. რაღაც ეტაპზე მეგონა თავად გადავლახე, მაგრამ პერიოდულად ისე თავს მახსენებს. რა გავაკეთო? გაიხარეთ, დიდი მადლობაო. მადლობა ფსიქოსომატიკაზე. ხო, გვისმენთ და რა შეგვიძლია ვთქვათ ხო ფსიქოსომატიკაზე? ანუ ფსიქოსომატიკა ზოგადად, ხო? მოდი ესე ვქნათ მაშინ, ცოტა რაღაცა кейსებს განვიხილოთ, ახლა კითხვები რადგან წამოვიდა ამაზე. ესე ცალკე სხეული, ცალკე გონება და ცალკე ის ენერგეტიკა, რაც გვაქვს არ მუშაობს, ანუ სხეული, გონება, ენერგეტიკა, უნდა დავამუშაოთ, ესე ვთქვათ, კომბინირებულად, ხო? სხეულში გამოხატული უკვე რაღაცა სიმპტომი ფსიქოსომატიკას თუ ავიღებთ, რომელიც უკვე მეცნიერება და არ არის ეზოთერიკა, პირდაპირ ყველაზე გავრცელებული ამბავია და მიანიშნებს, რომ რაღაცა გაქვთ სათქმელი და ვერ ამბობთ. რაღაცა ემოცია გაქვთ გამოსახატი და ვერ ამბობთ. და პირდაპირ, ნუ თუ გადავალთ ეზოთერიკაში, მეხუთე ჩაკრის პრობლემა, გამოხატვის პრობლემა, შემოქმედებითი ენერგია, როცა უკვე ამ მამოსულია ქვედა ჩაკრებიდან და ვეღარ გამოდის, ანუ პრეზენტაციას ვერ უკეთებთ ამას, რა გინდათ, რა გინდათ შექმნათ, ადამიანებს რა გინდათ გაუზიაროთ, ან რაღაცას ამბობთ და არასწორად იგებენ ხოლმე, ეს მომენტიც ძალიან ხშირად, მაგრამ ყველაზე ეს რადგან აწუხებს უკვე არის გამოუთქმელი ემოცია. აი ზუსტად დაგეთახები მაგაში, იმიტომ რომ როცა ჩვენ მაგალითად ადამიანი რაღაცაზე გვაწყენინებს, ხო, ან სიტყვაზე, როდესაც ხდება ისეთი მომენტი, როდესაც აი მოულოდნელ რაღაცას გავიგებთ სიტყვაზე, ან ეს უფრო აი ძალიან დიდი სტრესის თემა შეიძლება არ იყოს, აი უბრალოდ ნაწყენი რო ვართ, ხო, და აი რაღაც თქმა რო გვინდა, გაკეთება რო გვინდა რაღაცის, მაგრამ ვერაფრის დიდებით ჩვენ თითქოს უძლურები ვართ, ხო, ამ სიტუაციაში, აი ამ დროს ემართებათ ხოლმე ეს ერთად ადამიანებს და ნუ ხოთ ეს ახლეს მართველი რომ მე12-ში ამ დროს ემართება. ხო, ეს ასტროლოგიური კუთხით კი ბატონო, სავსებით შესაძლებელია რომ ასე დაიმართოს ადამიანს და უმჯობესი იქნება, თუ კი ალბათ თუ მაინც და მაინც ძალიან უძლურები ვართ სიტყვაზე, სხვა ალტერნატიული კუთხითაც შეგვიძლია რომ გამოვხატოთ ეს ყველაფერი, რადგანაც აი იმ მომენტში უნდა დაიცალოს მაქსიმალურად, ხო, ის მეგობარს ვლაპარაკოთ. ხო. უბრალოდ მე ჩვენ მოთხოვნილება გვაქვს ეგოს დონეზე, ნუ ეგო ძალიან ისე ცუდი, კარგი გაგებით, არა ცუდი გაგებით, ეგოს დონეზე გვაქვს მოთხოვნილება, რომ ადამიანებმა დაგვინახონ ისეთი, როგორიც ვართ და ამას ვცდილობთ. მეც მაქვს ეგ რაღაც მომენტში, ანუ ბოლომდე დავამუშავე, ეს თემა არ ამაქვს. ანუ ჩვენ გვჭირდება თან ისეთმა ადამიანებმა, ვინც ჩვენიანია, ვინც შინაურია, დაგვინახონ ისეთი, დაინახონ რეალურად რას გავცემთ, რა გვინდა და აი მაგ დროს როცა მოდის ეს დისბალანსი, მაშინ გვემართება ეს გამოუთქმელობა და ეს მაშინ იბლოკება შემოქმედებითი ენერგია. ზოგადად თავიდან ბოლომდე სტრესი არის მთლიანად კომუნიკაციის პრობლემა, მათ შორის ჩვენ თავთან. ო და თავიდან ბოლომდე აი ეს არის ფაქტობრივად გამოუხატველობის არ შემოქმედების, ხო, პირდაპირ მეხუთე ჩაკრის თემა არის, ესე პრობლემაც გაქვს და ამის ვარჯიშები ხო შეიძლება რომ დავამუშაოთ. ზოგადად სტრესი სული ფონი ძალიან კარგად ისე მუშაობდება სუნთქვითი ვარჯიშებით. აი ძალიან
ეფექტურია, ძალიან აი სწორედ ამ უცებ სუნთქვით იმაზე მაგალითებს გვეუბნებიან ხა სტუდიაში სუნთქვითი ტექნიკების შესახებ, რა სიტყვით რამე თუ გაგიგია თუ შენ თუ არის. გაგიგია რომელი ტექნიკების? სვიაშის რასაც წერს. ხო, აი ესე კონკრეტულად არა, ხო, ხა მაშინ კი რაღაც ბატონო. უნდა მოვიგონო, უბრალოდ ძალიან ბევრი სუნთქვის ტექნიკები არსებობს აღმოსავლურ სწავლებებში, ძალიან მარტივები, ძალიან რთულები, რომელსაც რაღაც პერიოდები აქვს, არის 21 დღიანები, არის 3 თვიანები, არის უბრალოდ როცა შეტევა გვაქვს და მძიმედ გრძნობთ თავს მაშინ. უბრალოდ მთავარია ვისუნთქოთ სწორად, შვიდად და ხერხემალი იყოს ყოველთვის სწორად. აი ყველაზე მარტივი ინსტრუქციის გარეშე შეგიძლიათ სწორი ხერხემალი დაჭდეთ და ღრმად ჩაისუნთქოთ, შვიდად ღრმად ამოისუნთქოთ, რამოდენიმეჯერ გააკეთოთ და აი ეს პანიკა აგვიშვებს. ხო, აი სხვადასხვა პანიკა ძალიან ისეთი მოდებული არის ესეც თანამედროვე მსოფლიოში და აი ყოველას მინდა განსაკუთრებით იმ ახალბედებს, ახალბედა ამ შემთხვევაში შეიძლება იყოს ადამიანი, თუნდაც 80 წელს იყოს მიტანებული, რომელსაც ეს არ ქონდა აქამდე გამოცდილი, იმიტომ რომ ეს ახალი რაღაც შემოდის ჩვენ ცხოვრებაში და ანუ ამ დროს ადამიანი შეიძლება ეგონოს რომ ყდება, შეიძლება აი ძირითადად მაინც არის ხოლმე ის რომ აი რაღაც შველას ითხოვს და ამ დროს შეიძლება არაფერი არ ჭირდეს აბსოლუტურად არ ადამიანს, უბრალოდ აი კონდეს რაღაც ძირთად გრძელდება ხოლმე 15 10-15 წუთიდან მაქსიმუმ 30 წუთამდე ეს და შემდგომ უკვე როდესაც იაზრებს რა მოხდა საერთოდ თვითონაც ხო რატო იყო ესეთ მდგომარეობაში აი თითქოსა ჩვეულებრივად შეიძლება იჯდეს ადამიანს უოდ გახდეს და დაიწყოს ეს რაღაც ფოტვა ხო ხო ანუ საფუძველი არის და ეხლა წარმოვიდგინოთ როგორი სიტუაციაა როდესაც ახალი დაწቀბული ვისაც აქვს ეს მიცემული ხო ეს შეტევა ანუ პირველი ჯერ ვისთვისაც იყო ის ძალიან რთულია იმიტომ რომ იმას გამოცდილი არ აქვს ეს და არის და ვინც უკვე მიხვდა ჩაწვდა ამ ყველაფერს ეს რა არის ხო ის დროთა განმავლობაში უკვე მარტივად ამუშავებს და მართავს და ხვდება რომ ეს მე ადრეც მომსვლია ბევრჯერაც მომსვლია ისედაც ვიცი უკვე როგორ უნდა განვეწყო ამისთვის და თურმე არაფერი არ ყოფილა და აი ვისთვისაც პირველია თქვენი ცოდეთ და რა ვიცი აი მოიძიოთ დროულად შეგიძლიათ ეს ინფორმაცია რომ არაფერი არ არის აბსოლუტურად ეს არის თქვენი რაღაც აი გაუცნობი ხო გაუცნობი მიუღებლობა რაღაც სიტუაციაზე მოლოდინი რაღაცას ვალდებით და ეს მოლოდინი არის ყოველთვის უარყოფითი მომიცოდეთ და ამ დროს შეიძლება სულაც აბსოლუტურად არ გქონდეთ არაფერზე სანერვიულო ზოგადად თქვენ აგერ გიკიცებს ქალბატონი დონარი ბოდიში რომ გაწყვეტინებ რომ არ შველის ეს ხატვაო და რო შველის რა ვქნათ ეხლა ხო იმიტომ რომ ქალბატიშოთ არ თერაპიაზე იცით როგორი სიტუაციაა აქ არის ასეთი მდგომარეობა როცა ყველაფერი არის მაინც ინდივიდუალური რა. რადგანაც ხა შეიძლება თქვენ კი ბატონო თქვენზე არ მუშაობს ან არ მოქმედებს ან კარგით ეს თქვენზე, მაგრამ თქვენს გექნებათ ხელ ყველა ვარიანტში თქვენი რუკა, თქვენი პლანეტები, თქვენი მდგომარეობები, რომელიც რომელმა სიტყვაზე არტ თერაპიამაც შეიძლება გაჭრას და თუ მიუსწორათ მიუდგებით და მიმღებლობა გვექნება, თუნდაც აი მხატვის მისამართით რომ ამან ალბათ მართლა შეიძლება რომ იმუშაოს, ხო? მე რე მეგონი იმუშავებს კიდე ცოტა ჩვენზე. ხო, მოლოდინზე ვთქვათ კიდე, ანუ ჩვენ გვაქვს მოლოდინი, რომ ერთი პრაქტიკით, თუნდაც თუნდაც პრაქტიკით, თუნდაც ერთი სამაჯურის გაკეთებით, თუნდაც ერთი ნახატის დახატვით, რაღაცა ერთ, ნუ ერთ პირობით ადვით ერთ ჯერადად, ხო. თუნდაც 10 ნახატი იყოს. მე მაგ ძალიან კაი кейსი, ერთი გოგო დადიოდა მოკლედ ჩვენთან. და ხატვა არ გამომდისა წერა მირჩევნიაო და ანუ წერდა ეს გოგო, ანუ თერაპიას იტარებდა, წერდა, წერდა, წერდა და ზუსტად 4 თვის მერე უბრალოდ ეს როლი ავიღეთ და რასაც წერდა, რომელიცაც თვითონაც ვერ კითხულობდა პირველ ეტაპზე, საერთოდ ვერ კითხულობდა, ანუ იმდენად არ იყო თავისი ეს ყველაფერი, რომ გადაკითხვაც უჭირდა და ცუდად ხდებოდა. ბოლოს ჩვეულებრივ რაღაც ნოველებს წერდა, პატარა ჩანახატებს აკეთებდა. ანუ იმდენად დახვეწა ამ 4 თვის მანძილზე ხდებით. ანუ მე ვერ ვხატავ ეს არა მოცემულობა, მე ჯერ ის აგრესია, ის წენა, ის რაღაცები უნდა გამოუშვა, რომ საბოლოო ჯამში ნახატმა მიიღოს სახე. ზუსტად ეგრეა წერაზე. ანუ თავიდან წერთ არა გრამატიკულად შეცდომებით, საშინელ სიტყვებს წერტ შეიძლება, რომლის წაკითხვაც ჩვენ თვითონ არ გვინდა, მაგრამ რაღაცა პერიოდის მერე ამისგან როცა დავიცლებით, აუცილებლად სწორ ფორმამდე მივალთ, რომელიც უკვე ჰარმონიას მოგვიტანს შეგრძნების დონეზე. არ არის აუცილებელი გალაქტიონი ვიყავთ. ხო, აქ ლილიტი მშვილდოსნის დამუშავება როგორ შეიძლებაო და ორივე შეგვიძლია კითხვაზე უკვე. უპასუხე. პასუხის გაცემა. ეხლა ლილიტი როგორც ჩვენ ცხოვრებაში, ნუ იცი რა, ეხლა ლილიტზე იმდენი ისტორიები არსებობს და თვითონ ასტროლოგი სხვადასხვა გვარად უყურებს ამ ყველაფერს და სხვადასხვა გვარი თეზის ინფორმაციები გააჩნია ხო ზირთათ. ანუ ხა ზოგი დაიწყებს პირდაპირ კარმაში ჩავა პირდაპირ რაღაც წარსულის არასამონო გამოცდილებებით
იწებენ ხოლმე საერთოდ საუბარს. ზოგმა საერთოდ ნეგატიურად. ხო, ნეგატიურად, ზოგმა საერთოდ შეიძლება რომ ნეგატიურად არ შეგვახედოს. მე მაგალითად ხა პირადად ჩემი გამოცდილება რომ გითხრათ, ნეგატიური თვალით არაფერს აღარ უყურებ უკვე, იმიტომ რომ გარკვეული გამოცდილებები დამიგროვდა ამის ცხოვრებაში მართალი რომ თქვა. ამიტომ ეს პოზიტიური მოვლენა იქნება თუ მართლა ნეგატიური მოვლენა იქნება, ხომ? ანუ თავარია ჩვენ როგორ მივიღებთ ამ ყველაფერს. ხა რაც შეიძლება თქვენს ძილით შულდოსანს, ხომ? მე მაინც ესეთ რაღაცას გეტყოდით, რომ თუ კი ამ შემთხვევაში თქვენი ლილითი არის არტვის ასაციამოვნო ენერგიებით გააქტიურებული და პირდაპირ მართლა მშვილდოსნის, ხო, პირდაპირ მართლა მშვილდოსნის თემებზე გვირტყამს, მაშინ ასეთ ადამიანს აი მშვილდოსანს რა მინუსები აქვს ხოლმე, ხო? ეს არის კონკრეტულად აი შეგვიძლია ვთქვათ, რომ ერთ შეუბნებით და თავი გონია ისეთი მასშტაბებელი, რომ არ ესმის, არ იღებს, თავისი თავი გონია, ну, რაღაც супер სიმართლის მთქმელი, მათ შორის ყველაფრის მწოდნე. ხო, ანუ ეს სინდრომი არ უნდა გქონდეთ მასშტაბებელს და დანარჩენი ყველაფერი, თუნდაც იმასშტაბებლად უბრალოდ სინდრომი არ ქონდეთ. კი, რომ მე ვარ მართალი, ოღონდ აი როგორი მართალი იცი, რომ აი კი ბატონო, ხა მშვილდოსანი მართლა ერთ-ერთი საუკეთესო შეიძლება პედაგოგი იყოს, მაგრამ ის რო სიტყვაზე მე რაღაც როგორ შეიძლება რომ შემეშალოს, ხომ? ეს არის ძალიან დიდი მინუსი თქვენთვის. ანუ მიმღებლობა უნდა ვისწავლოთ ამ შემთხვევაში, ყველა ადამიანს უნდა უსმინოთ. ანუ გააზიაროს უნდა და თავს არ მოახვიოს. კი ბატონო, თავსაც არ მოახვიოთ. ალბათ, ნუ აქ ასპექტებსაც გააჩნია რა თქმა უნდა. კი, აი იმიტომაც ვთქვი, რომ რამდენად თვითონ ძლიერი ლითის საკუთი თქვენ მდებარეობა აქვს. ეხლა თუ უასპექტოა, მე მგონი საერთოდ არ უნდა აწუხებდეს. ხო, ანუ თუ უასპექტოა და მართლაც ეხლა სერიოზულს არ ფსარაკეთებს ამ შემთხვევაში, შეიძლება ვთქვათ, რომ დიდი შეიძლება პირიქითი დაგვისვათ კითხვა, რომ ეხლა არა უკაცო ეგეთი რაღაცა მე არ მჭირსო, ხო? და ამიტომაც აი ამ კუთხით შევეცადოთ, რომ ცოტა თავი დავისტაბილუროთ. ხო, ჩვენ შეგვიძლია მოდი ნელ-ნელა უკვე გავაგრძელოთ კიდე რაიმე თემებისკენ გადავინაცვლოთ. მე ესეთი კითხვები, რაც აი ეხლა აი აქ ქალბატონმა კეთინო მომწერა და გწერს, რომ ესე იგი მომწერა მონაცემები თავისი. კიდე ერთხელ ვიმეორებ, რომ ფაქტორის მაყურებლებო, მე აქ ჩემ გადაცემებს არ აქვს კონკრეტულად, მე არ მოვდივარ აქ პროგრამით, რომელ პროგრამითაც შემიძლია გითხრათ, გავშალოთ თქვენი რუკა. ამით მოდის ქალბატონილია, შეგიძლიათ მას მიმართოთ. მე თუ დამახვედრებთ უკვე რაიმე ელემენტებს, ან მომწერთ, ან დამიწერთ აქ სიტყვაზე, რომ აქ ხო, ან დამისკრინავთ რაღაცას, ან ჩამიგდეთ, ხო? კი ბატონო, შემიძლია რომ ნახო, მაგრამ ისე ხა პროგრამით თან შეგიძლიათ ნახეთ, ნახეთ რა მიჭირავს ხელში. ამით არა ვარ პროგრამით მე მოსული, შესაბამისად რუკას ეხლა ნამდვილად ვერ უნახავ. ჩვენ ხა ცოტა ასტროლოგიური კუთხითაც გადავედით, ხო, შეგიძლია რომ გადავიხაროთ და ნინა, აი რითი თქმა შეგიძლია კონკრეტულად თუნდაც, რადგან ფიქტიურ წერტილებს გვიხსენებიან აგერ ჩვენ, იქ ლილითზე იყო საუბარი, იქ უკვე რაღაც რაღაცების დამუშავებაზე იყო საუბარი, ხო, სპეციფიკურ თემებზე. აი თუნდაც უკვე ერთ-ერთი ფიქტიური მდებარეობა არის ფაქტობრივად, თუ არის კვანძების თუნდაც, ხო? და ო, ეგ დიდი თემა ვერ მოვა. დიდი, არა, მესმის, მესმის, კი, მაგრამ ისე უნდა აღინიშნოს, რომ უკვე ბოლო დაბნელებები იყო რეალურად და ნუ ხო, კარდინალურ ნიშნებს მიულოცოთ. კი, სულ რაღაც 3 თვეც მეგობრებო და ამოისუნთქავთ კირჩხიბები განსაკუთრებით მერეთხის რქები. აი, კირჩხიბები მართლა ამოისუნთქავა, შემიძლია თქვა, იმიტომ რომ ეს ქვემოთ ქვეშ არიან და ვერძებით და სასწორებით ფათაშორის. კი, კი. ხო, აი, კირჩხიბი ხა წარმოვიდგენია ეს მთელი ამ წლების მანძილზე, რომ ოპოზიციას გვიკეთებს ეს სატურნი, პლუტონიც მათ შორის დისკაშია, ლილითიც იყო კი ბატონო და ეხლა წარმოვიდგენია რა სახის აი ესეთი არასასიამოვნო მარწუხებში მოუხდებოდა ყოფნა. ხო, ყველაზე სტრესულად კირჩხებმა გაიარეს ეს კვანძები. ნუ კვანძები ეხლა თხის რქა, რავი, რა ვთქვა, თხის რქა კირჩხების ღერძზე იყო, ძირითადად ეხანელობა გადაინაცვლებს. ხო. მოკლედ, რა შეიძლება, ну, ძირითადად ბოლო 2 წლის პრობლემები, რა შეიძლება კონსულტაციებზე იქნება კარიერა. ზუსტად, ზუსტად, კარიერული განხილვა. და როგორ გავაკეთოთ აქ ბალანსი, როგორ დავიცვათ ბალანსი, როგორ შევცვალოთ აუცილებლად ყველა, ну, кардинаალურ ღერძზე, ვისაც გამოკვეთილი ქონდა პლანეტები, ასპექტები, აუცილებლად ყველას მოთხოვდა ტრანსფორმაციას, შეცვლას, გასულა სიტუაციიდან ახალ გაბედვას და ნუ ისე ამ თემას თუ დაუკავშირებთ, ეს მიდის ისევ სტრესის ფონზე, იმიტომ რომ პლუტონის ცვლილებები არის როგორი, არა, სერიოზული გარდაქმნილება აქვს ძალიან. როგორი წარმო, აი რო არ დაგიშვია ეგეთი თემებია და რამხელა სტრესია ეს ადამიანისთვის, ხო, გამოხვიდე კომფორტის ზონიდან, თუნდაც ისეთი კომფორტის ზონიდან ჩვენ ეზოთერიკებს რო გვაქვს ხოლმე, რომ აი ვითარდებით, ჩემს მეზე ვმუშაობთ რაღაცა, იქაც რო გაჯანჯღარებს, რო გამოხვიდე იმ ადგილიდან, რომ არასწორად ხარ, ну, მოკლედ. და სტრესი, სტრესზე ისე შეგვიძლია ვილაპარაკოთ, კომუნიკაცია მეგობრებო საკუთარ თავთან.
მე სულ ანუ ჩემთვის პირადად ყველაზე ხელსაყრელი ინსტრუმენტია ჩემ თავთან კომუნიკაცია სიტყვებს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა პირველად იყო სიტყვა და მე რე შეიქმნა უკვე გარემო და ყველაფერი აქვს უკვე იყო სიტყვა არის ძალიან ისეთი ფრაზა ჩემთვის რაღაც მნიშვნელოვანი საკრალური არ აქვს მნიშვნელობა სიტყვებს კომუნიკაცია პირველ ჩვენ თავთან როგორც კი ვალაგებთ როგორც კი ჩვენ თავს ვეტყვით რომ ნუ გვეშინია სიახლეების ანუ არასდროს არ დაუშვებს თუნდაც ენერგეტიკულად სამყარო ღმერთი არ აქვს მნიშვნელობა რას ვეძახით იმას რომ ჩვენ ვერ გავუძლოთ. თუ რახან გვაქვს მოცემული პირიქით უნდა გავუძლოთ და ესე იგი გადავიდა. ხო, პირიქით არ გადავდგამთ ნაბიჯს, მე დგება ის ფატალური შედეგები და მე გვემართება ის. ისეთ აი მეც ერთ რჩევას მოგცემთ ამ კუთხით, რომ არის სხვათა შორის ყოველთვის განსაკუთრებით ფსიქოლოგიურ ნიადაგზე ნუ გამიწყრებით ხა ფსიქოლოგები ვინც გვისმენთ, მაგრამ ყოველ ჯერზე რომ აი პატარა რაღაც ექნება ადამიანსა და აიწყებენ ხოლმე ფსიქოლოგებთან სირბილს რეალურად. თქო, იმიტომ რომ ჩვენ ასე მაშინ საკუთარი თავის განვითარება, საკუთარ თავთან საუბარს მათ შორის თვით შეფასებას მათ შორის აღქმას თუნდაც ხო დავკარგავთ ეს რეალურად, იმიტომ რომ მივეჩვევით იმას, რომ ყოველთვის სხვამ უნდა გადმოდგას ჩვენ ცხოვრებაში რაღაც ნაბიჯები, უნდა ყოველთვის ყავდეს მიმთითებელი და ხო, აი ეს გიდის თემა ცოტა ხო, ძალიან ისა მიჩვევა იცის ამან, რომ ვიღაცა გჭირდება მუდმივად მივიღოთ გადაწყვეტილება. თუ ვიღაც გჭირდება მუდმივად, ხო, მაშინ ეს ჩვენი გადაწყვეტილება არ ამოდი აღიაროთ. აი ეს სვისი გადაწყვეტილებაა და ყოველთვის სვისი სამართავი შეიძლება ვიყოთ, იმიტომ რომ ჩვენ ვიზღარ შეიძლება. ანუ მე ვხედავ დამოკიდებული ამაზე, როგორც არის, როგორც სასმელზე, როგორც ტკბილზე, ზუსტად ისე ვხდებით დამოკიდებულები, ვიღაცამ შეგვაფა, შეგვაქოს, უი, რა კარგია, უი, რა სწორად მიიღე და შეცნობებს უნდა დაუშვათ, აუცილებლად უნდა და ვერ მი სხვანაირად ვერ გავალთ იმის, იმ წრიდან ვერ გამოვალთ რა. სხვათა შორის, ოდესაც თუნდაც მიწევს ხოლმე ხაი პირველ კურსელებთან, ან ახალბედებთან შეხვედრა ან რაღაც სიტყვის მიმართ ან რაღაც ეგეთი ყოველთვის ვეუბნები ხოლმე ასეთ როს ადამიანებს, ან თუნდაც შეიძლება პირველ კურსერი არ იყოს, დიდი იყოს, მაგრამ ამ სიტუაციაში მე თუ მაქვს რაღაცას გამოცდილება და როგორ შეხოლმე ყოველთვის უსურებ მარცხს. და ეს არ არის საწყენი რეალურად, მინდა ვთქვა რაოდენ პოზიტიურადაც. ხო, იმიტომ რომ შენ თუ ცოტა არ წაიქეცი ეს მუხლის არ გადაიტყავე და კონკრეტულ იმ შენი თუ არ გაანალიზე თურმე ეს რა ყოფილა და რამ მომიტანა ცხოვრებაში, ხო, და როგორ უნდა დაამუშავო და დაამუშავოს გზებიც თუ არის სწავლე, ხო, მასე მუნდა მიქნებით ხოლმე სხვაზე დამოკიდებულები. ეხა აქ ორი საინტერესო კითხვა გვაქვს ჩვენ, აღმავალი თხის ხავარი და მეოთხე სახლშიო აბა ნინა თხის ხავარი თხის ხა ურჩიოთ რამე. აი ზე დაეწერა, ძალიან კაი იქნება და მზის ნიშანი როგორია, ზეც დაგვიწერეს თუ შეიძლება ნინო, სკრინები ჩააგდონ. აი ესე აღმავალი თხის ხა მეოთხე სახლი ნიშნავს, რომ რაღაცა უნდა შევქმნათ, სტრუქტურა უნდა შევქმნათ, გაიჩნია. ეხლა ზით რა ნიშანი გვაქვს იქ მეათე სახლის ადგვაქ, ანუ სად ვამუშავებთ, ვითი ვამუშავებთ ამ აღმავალს, ხო? და იცი რა არის ყველაზე საინტერესო კიდე, რომ ეხლა აღმავალი ჩვენ საერთოდ უნდა ვიცოდეთ, რომ როდესაც რაღაც კონკრეტული ფიქტიური წერტილი იქნება ეს თუ პლანეტა ნიშანში რო ხდება, კი ბატონო, ეს ნიშნის თემები უნდა გამოვავლინოთ, მაგრამ სახში სად უნდა გამოვავლინოთ, ხო? მეოთხე კი, მაგრამ უყურე როგორ, რითი, ინსტრუმენტები, ინსტრუმენტები გჭირდება, კი ბატონო, ამისა მზე ვერ შეო, აჰა, აი მზე, აუ, ამას ცოტა რთული პერიოდი ექნებოდა. ხო, გარკვეული კუთხით კი, რაღაც ეს ბოლო დაახლოებით 2 წელიწად ნახევარი შეიძლება რომ რაღაც ნუ გააჩნია იქ რომელი, ანუ აპრილის ვერძია თუ ესე შემდეგ, მე ნუ ცოტა რთული პერიოდი რაღაცა ამ 2 წელიწად ნახევარში იქნებოდა აუცილებლად. თუ ბოლო გრადუსების ვერძი ხართ, მაშინ ეხადგას ეს მომენტი, რომ რაღაც გამოვიდეთ. მოკლედ მეათე სახლი სადაც გაქვთ, რა ნიშანშიც გაქვთ, რა პლანეტაც მართავთ, ის არის ინსტრუმენტი, აი ესე ჩათვალეთ. ხისრკის აღმავალი მეოთხე სახლში პირდაპირ მიანიშნებს, რომ სამშობლოში, სამშობლოსთვის, ოჯახისთვის, სამშობლოში თავდადებულიც, აღმაშენებელიც რაღაც რომ იყოს. ხო, რაღაცა აი სტრუქტურა უნდა შექმნათ აქ კონკრეტულად თქვენს, ის რასაც ვაკეთებთ, ხო, ოჯახშიც, სამშობლოშიც მათ შორის, იმიტომ რომ აქ უნდა დაიმერგოს. ხო, ანუ სატურნის ატყავს, ხო, ამის მართველი რას გკითხოს იმ სახლში. ხო, გადავდივარ ისე პირადი რუკის მონაცემებზე თავიდან ბოლომდე. კომბინირებულად არის მოსასმენი პასუხი ყოველთვის ძალიან კარგი და ძალიან სასიამოვნო და აჰ, როგორ გავარტყით ესეთი თემა. ეხა გვეუბნება აგერ ხალბატონი თამარიც, რომ გამარჯობა, მზით ვერძი 12 გრადუსი მხოლოდ ოპოზიცია მაქვს პლუტონთან და შავი მთვარისგან სიურპრიზებს ველოდო. ამზით რა, ანუ ხო, ამაზე 2 წელი, ანუ პლუტონი გავლილი აქვს, ატომი გავლილი აქვს. ესე იგი მზის ოპოზიცია ექნება, მაგრამ ზი შეერთება ექნება ლილითთან და ოპოზიცია პლუტონთან. და შავი მთვარისგან სიურპრიზებს ველოდო. ეხა საო, ხო, აი სახლები რომ მაგას ამოხ სახლები დავიწერო. ზოგადად რაღაც თემა დადგება, ისე თავის დამკვიდრების თემა, ისე თავის წარმოჩენის თემის მომენტში დადგება ძალაუფლება, რადგან პლუტონის ოპოზიცია
გვექნება შინაგანი ხოიცი არის მოთხოვნილება, ხო მზე სახლე პლუტონის ოპოზიცია თანისუნა გავითვალისწინოთ შე რომ წარმოიდგინე ხა შენ ეს გიგა თუ ვერცი და არა ეს ხო არის საწორი სასწორი კი ბატონო ანუ ჩემი თავის დამკვიდრება თავის საზოგადოებაში და საზოგადოებაში და თანაც მომენტი არის აქ ისეთი რომ ესე იგი ჩვენ რამდენად შეგვიძლია სწავლა ადამიანებთან ურთიერთობის ხო ხო და ამ მომენტში ზუსტად ლილითი რომ შე ნუ სახლებს გააჩნია ესე ვიძახი დადგება რაღაც მომენტი რომ გვექნება შინაგანი მოთხოვნილება ეს ჩვენი ძალაუფლება გამოვავლინოთ გამოვავლინოთ პრეზენტაცია გაუკეთოთ ოღონდ შეიძლება ეს გამოვლინება იყოს ცოტა დაჭექებაც რაღაც მომენტში ხო ყველა ვარიანტი კი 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 ბუნებრივია ძალიან მატერიალურ სახლში თუ გამოვლინდა და ნაკლებად რაღაც მატერიალურ შეეხება ვთქვა მე თუ იქ პირად სახლებში გამოვლინდა და სტატუსის სახლებში ვთქვა მეცხრე და ესე შემდეგ მაშინ მართლა ესე მუჭის დარტყმა იქნება რაღაც მომენტში სერიოზულად მორიელებზეც ვთქვა რამეო თუ შეიძლებაო ესე რა უნდა ვთქვა აი ზოგადად მორიელებზე მე რუკა თუ არ ნახე ისე ვერაფერს ვერ ვიტყვი მაინც და მაინც ესე უნდა იყოს. ცოტა სტრესზე რამე კითხვები არა გვაქვს როგორ გავუკლავდეთ შიშებს როგორ აი რისი შიშები გვაქვს რაღაცა თემები რომელიც სხვა თუ ვერ მოვნახე. რეალურად აი ჩემი გადაცემები კიდევ თქვი მეორე ფეთმობა უფრო აი სუფთა ეზოთერულ ხარ ასტროლოგია რო აკეთებ როგორც ყველაფერი მაგრამ აი სუფთა ეზოთერულ უფრო სხვა სასაუბრო ხა მე ისმის რომ ხა ზოგადად როდესაც სუფთა ასტროლოგიური კუთხით მიდის და კითხვები რო ისმება და იქ პასუხები რო მიდის ხა ყველა საინტერესოა მაგრამ ეს თემების მეგონი უფრო გლობალურია და ბალურ მასშტაბს მოიცავს ახ მეტი ინტერესი უნდა მოდიოდეს ზოგადად კონკრეტულად ამ თვალსაზრისით. კარგი, მოდი დავამთავროთ ხა ჩვენი გადაცემა. კი ბატონო. აა ნინას ჰქონდა დებიუტი, რა ჩემო ზიფასო მაყურებლებს გამსვენელებო და მოდი ვუსუროთ ხო, წარმატებები. მე პირადად მართლა გისურვებ წარმატებებს, იმიტომ რომ ძალიან კარგი ადამიანი ხარ, ძალიან კარგი გოგო ხარ. აა მინდა რომ მოგიწიო ხოლმე გადაცემებშიც და აა იმედი მაქვს რომ შენი ასე რომ ვთქვა, აი სწორედ ეს თხისკული აღმშენებლობის ხანაც აწი აქედან დაიწყება. მადლობა, ვინც გვისმენდით.